მოგესალმებით მეგობრებო ყველას, დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars, ეს არის მეხუთე ეპიზოდი უკვე Brawl Stars-ის, რომელსაც ვიღებ ჩემს არხზე. სანამ დავიწყებთ ვიდეოს, თქო მას, რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო. ესე იგი, რა ხდება ახლა ჩვენს ბრავლერებში და ჩემს ეკაუნტზე რა. ესე იგი, ბევრი ახალი ბრავლერი დავაგდე. ეს სემი ყავდა, ეს სემი არ ვიცი, ეხლა დავაგდებ, აღარ მახსოვს. მეისი მახსოვს. მოე, მიკო დავაგდე კიდევ, გიგი, ბასტერი და ვსო, მეტი არავინ არ დავაგდე. ეს ახალი ბრავლერი გიგი ძალიან მომეწონა მე. მეოთხე ეპიზოდში დავაგდეთ თუ არ მახსოვს. ასე რომ ძალიან დიდი ხანია არ გადამიღია ვიდეო და უკვე დამოვიწყდა როგორ ხდება გადაღება. მოკლედ, ამ ხელა შესავალი არ უნდა, დავიწყოთ ვიდეო და კიდევ ეს არის 2025 წლის ბოლო ვიდეო ჩემს არხზე, 2025 წელს და ძალიან კარგი იქნება გამოიწერთ არხს. ძალიან დამეხმარებით და შემდეგში ძალიან კარგ ვიდეოებს გადავიღებთ. მოკლედ, მინდა კიდევ ვთქვა, რომ Roblox აღარ გადავიღებ, იმიტომ რომ Roblox-ი აღარ არის ჩემთვის ფავორიტი თამაში. გადავიღებ ალბათ Brawl Stars, გადავიღებ Minecraft-ს და ასე შემდეგ რა ეგეთ თამაშებს. მოკლედ, დავიწყოთ ახლა, აღარ უნდა ამდენი ლაპარაკი. დღეს თასები უნდა ავწიოთ, როგორც ხედავთ, 14551 თასზე ვარ. და რავი, დავიწყოთ. ჯერ უნდა ავარჩიოთ ბრავლერი. კაი, გიგით ვითამაშოთ, რა პრობლემა არის და ვითამაშოთ დუო შოუდაუნი. დავიწყოთ და ვნახოთ რა მოხდება თამაშში. მეგობრებო, ვიდეოებს გადავიღებ ხოლმე, მაგრამ ხშირად და ცვერა იშვიათად გადავიღებ ხოლმე ვიდეოებს, მაგრამ მაინც დაელოდეთ ხოლმე. ძალიან კარგ ვიდეოებს შემოგთავაზებთ ნამდვილად. და ხო, კიდე ედიტებიც აღარ იქნება. ვერ ვაედიტებ მე, არ მაქვს მაგის ნიჭი რომ დავაედიტო. ქრომ მოკლა უკვე აქ ოპონენტი. ხმა თუ ისმის, მეგობრებო, ძალიან კარგია. ხო, ეს ბაგები და ისინი რო არის, ცუდია, მაგრამ რას ვიტყვით. კაი. დავრჩეთ. აი, ამას შევუტიოთ საწყალი. 0 power cube ქონდა, თუ ერთი ქონდა. აქეთ არა, აბა აქეთ ვნახოთ. არა, აქეთ წამოვლით. ისე რატო არ დავდივართ ერთად? დაიცდეთ. აქეთ იყო მე მგონი ვიღაც. აა, იქეთ არიან. დავაი ქროუ. გენაცვალე მიდი. ეგ არის. საღოლ ბრატ, მოვიგეთ. პირველი ხელი გახურებისთვის ძალიან კარგი იყო. არ მინდა იყოს. ერთი ხელი კიდე play again-ი გავაკეთოთ. მეგობრებო, კიდევ Brawl Stars-თან დაკავშირებით გამოვა ხოლმე ჩელენჯები, აი 7 დღეში რამდენ თასზე უნდა ავიდე და ასე შემდეგ. და ხო რა, დაელოდეთ, ძალიან მაგარ ვიდეოებს შემოგთავაზებთ პროსტა რა, მთავარია დაელოდოთ. აქ მეორე თამაშს ვიწყებთ უკვე. ეს ამას რა ქვია, სენდი ხო, სენდი მე მგონი. მოდი, მეორეც. ძლივს მოვკალით. მიდი, გახსენი ეს. ეგ არის. ხმაურ მარში გაწუხოთ მეგობრებო. პოტის გიხდით. რემონტია, ნუ რას ვიზამთ. შოუდაუნიო, მოდი, არა, მოდი შენი. კარგია. ჩემ თიმეიტს მაინც აემატება ისინი, თუ არ მოკლავს ხა. თუ მოკვდა. გავცოცხლდი. ფუშე. საღოლ გინაცვალე, მოვიგეთ. მეორე ხელი და დამაჯერებლად. აჰა, თასებიც მოგვემატა. ახლა წამოვითამაშოთ სხვა რეჟიმი. მოდი hot zone-ში შევიდეთ, ცხელ ზონაში. Game ზონა. Hot zone-ი, ჩემ მეკობრეები. დავიწყოთ. სხვათა შორის ჩემი საყვარელი რეჟიმი არის ნოკაუტი და ეს hot zone. და ხშირად ვთამაშობ ხოლმე ამ თამაშს, ამ რეჟიმებს. მთავარია შენ ტერიტორია დაიჭირო. ყველას კლავს იმენე, ვისაც უნდა. ყველას. მოდი შენ აქ იყავი, მე იქით გადავალ. ხო და ეგრე შეეშინდა ბიჭო ჩვენი. მოდი აქ. შენ უკნიდან მოხვალ მერე იქ და. ვა, ჩემი ძმა. ეგეჩი და ეს ამას აიღებს, მაგრამ. მოდი აქ. ნიტა. ეგ არის. ერთი ავიღეთ, ის დავიკიდოთ მაინც ვიგებთ ჩვენ. საღოლა, ეს იყო ძალიან მაგარი მოგებული თამაში. ერთხელაც არ მოგვდა რო არ მგონი. კონი. აქ მეგობრებო, ეხლა ვიწყებთ ჩვენ ნოკაუტს. ოპა, ფრენკი. მოკვდი ეგრევე. სამწუხაროდ პირველი ხელი წავაგეთ. მაგრამ რას ვიზამთ? ოე, იუზგარ. წაგებულია ეს ხელი. თქვი და წავაგეთ ეგრევეც. კარგი, არა უშავს სხვა რეჟიმს ვცდი ახლა. ახლა ვითამაშებთ მეგობრებო, ბრაულ ბოლს. რა ბრაულ ბოლი ჩემი. ბასკეტბოლს. კალათბურთს ვითამაშებთ. აზრი არ ვარ მე კალათბურთს, მაგრამ. ანუ ესე უმიზნებ და ესე ვაგდებ? ჩავარდა? ჩავარდა ჩემი. ორი ქულა ეგრევე ჩვენია. ოპ, ეგ არის. ოპ, წავიდა. ჩავარდა რა? ჩავარდა. არა. სად ვარ მე? კი, მიდი. ცუდად ხო არ ხართ ბიჭო? ჩემი ჩააგდეთ, ო. აი ეგრე რა. ჩემი არ ჩავარდა ძმა. ჩადი ბიჭო, კიდე კაი ჩემი. არ მინდა ძმაო, ბურთი, მე თქვენ მინდიხართ, თქვენ. ოპა, ბიჭო, ეხა. ხსნება ეხა. ხო თქვი, აი ეგრე მოვიგეთ. მე როგორც ვთქვი, 6 ქულამდეა თამაში თუ რაღაც. მეგობრებო, კოლტი არის ჩემი საყვარელი ბრაულერი რა. და ეხლა ფიქრობ, ხო არ ვუკიდო ახალი სკინი მეთქი, 5000 ისიც მაქვს, რა ქვია მას, ბლინგები თუ რაღაც, აღარ მახსოვს. და რავი, მეთქი ბარემ ვიდეოში ვუყიდი რქო და მოდი ვუყიდოთ. რები მოყვება? მოდელი, ეფექტები, ანიმეი, აჰა, კარგი. მოკლედ, ვყიდულობ მე ამას, იმიტომ რომ კოლტი ჩემს საყვარელი ბრაულერია და ამიტომ ხო ხვდებით, ამიტომ ძმაო, დეკემბრისთვის მეთქი ახალი წლები და რაღაც ბარემ ვიყიდი რაღაცა მეთქი და აი ვიყიდე კიდევაც. Equip now, ეს მოყვა აიქონი და მეორეს რა ქვია, აღარ მახსოვს. ძალიან კარგი არის მე თუ მკითხავ სკინი. ეს პატარა სათამაშოც რომ მოყვება დაბლა, დამხმარე თუ რაღაცა. არ ვიცი. ახლა ვფიქრობ კოლტით ხო არ შევარდეთ და ვითამაშოთ მეთქი. მე მგონი ჯობია ვითამაშოთ. ოღონდ ეს არა. ვითამაშოთ ბაუნთი ვითამაშოთ. ხო, არის ეხლა მე მგონია რომ კოლტით ძალიან კარგად ვთამაშობ. მაგრამ თქვენც შემიფასთ რა, კომენტარებში ხა დაწერეთ, კარგად ვითამაშებ თუ არა კოლტით. რადგან მე ვიცი რომ კოლტით კარგად ვთამაშობ. დავაი. მომკლეს უკვე ძალიან მაგარია და ის ქულაც აგვაცალეს. ოპა, არა, აი სადა მერხაი. რა ქვია იმას? აი იმას. რა ქვია ბიჭო ამას? აი იმას, აუ, ვერ ვთამაშობ ჩემი ვაფშე. ეხა ვერ ვთამაშობ, თორე ის კარგად ვთამაშობ მართლა. მართლა კარგად ვთამაშობ რა, კოლტით. ხო, ერთი ჯოკერი ისა, აი ის. აი ეგრე. მოკვდა ხო? კი. მიდი. არა, წავაგე. ახ, ძალიან ცუდად წავაგეთ, რადგან ბაუნთი მეზიზღება და რაღაცო შევედი ბაუნთის ჩემი. მეგობრებო, თუ არ მოვიგემეთ თამაში, ისე ვიდეოს არ დავამთავრებ. არ მინდა რომ ხასიათი გაგეფუჭეთ, ამიტომ შევარდი ეხლა მე ჰეისტში, ვითამაშებთ ჰეისტს, ეს რა მაპია ჩემი? ეს მაპი ვაფშე ვინ გააკეთა, რომ ვთქვათ. მალე, ოუ, იქ უნდა ჩემი. მოდით ბიჭო, მალე. ცუდად ხო არ ხარ, საიდან მოდიხარ? აუჩ. აუ, გაგვინადგურეს ძმა. ეს რა არის? ცუდად ხო არ ხართ? ადი, არ მომეწონა ძმა. წავალ ვაფშე ახლა შოუდაუნს ვთამაშებ დუო. დავაი, დუო შოუდაუნი. ამას ხომ აიფიქრებ? მე და ეს მეორე რომელია ბიჭო? ეს ვინა? ეს რა ბრაულერია? ედგარია? ეგარია ვიღაცასთან? რა ვის არ ინძრევა როგორც შენს პენჯერებით. არ უნდა თამაში. Whoa, 6 7. 6 7 თო. ედგარს მოვიშორეთ. სპაიკი. აუ, წავაგეთ. ედგარ, ცუდად ხო არ ხარ ბიჭო შენ? გეხვეწები, გაუძელი, რა გთხოვ, ჯიგარ. მოდი აქ, აბა. მოდი აქ. ურა, წავაგეთ. კაი, მესამეზე მაინც გავედით. აუჩ. კაი, არა უშავს, ნუ მოკლედ. ამის გით მეგობრებო ვიდეოს ვეღარ გადავიღებ, მოკლედ. დღეისათვის სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ, იმედია იხალისეთ. ეს იყო 2025 წლის ბოლო ვიდეო და ძალიან დიდი მადლობა ყურებისთვის. მე კიდე გემშვიდობებით და შეგხვდებით მომავალ Brawl Stars-ის ვიდეოში. ნახვამდის, ჯიგრები ხართ, გამოიწერეთ არხი.